თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე. Მხოლოდ ნამდვილი. უწყვეტი საინფორმაციო ნაკადის ეპოქაში დროა შევაფასოთ ახალი ამბები. Მხოლოდ გადამოწმებული. უფრთხილდით სიყალბეს. We have to fight against the ever-growing virus of fake news. Fake Seiten, bots. Fake news, the enemy of the people. Vashukept realobas. ჩვენ ვამკვიდრებთ მაღალ სტანდარტს, პასუხისგებლიან ჟურნალისტიკას. ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. გაბათავთ წვავეთ და კორექტულად. საქართველოს პირველი არქივის ყველა პლატფორმაზე. ვეძებთ სიმართლეს. გაიგე. დროულად. გიჩვენებთ რეალობას. ახალი ამბები ონლაინ რეჟიმში. გაწვდით ზუსტ და სანდო ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში. საქართველოს პირველი არქივი. შენი საინფორმაციო სივრცე. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. Მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Ოპოზიციის მოთხოვნა კონსტიტუციური პროექტის ჩავარდნის შემდეგ გავითარება პარლამენტის შენობასთან. კონსერვატორების გადაწყვეტილების მოლოდინში შეუერთდებიან თუ არა ფრაქციის წევრები საპარლამენტო უმრავლესობიდან წასულთა რიგებს. საოკუპაციო ხაზიდან გატაცებული ექიმი კვლავ ცხინვალის იზოლატორში რჩება, როგორია ოფიციალური განცხადებები. გადაწყვეტილებას მიიღებენ კონსერვატორები ამ წუთებში ბრიფინგი დაიწყო და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოხდებოდა ყველა პოლიტიკური პარტიისთვის შესაძლებლობის მიცემა და მრავალფეროვნების წარმოშობა. ეს ყველაფერი გუშინ ჩაფლავდა. ასევე მინდა განვაცხადო და თქვა რომ იმათ გასაგონად ვინ შეიძლება თქვას რომ ჩვენ გუნდი მივატოვეთ მაშინ როდესაც გუნდს ძალიან მჭირდებოდით ბოდიში თქვენთან ყველასთან ჩვენ ასეთი გადაწყვეტილება ჩვენით არ მიგვიღია ეს გადაწყვეტილება მიგვაღებინა იმ 40-მა დეპუტატმა ვინც გუშინ უარი განაცხადა მხარი დაეჭირა საკონსტიტუციო ცვლილებისთვის ჩვენ არასოდეს არ წავსულვართ არც ერთხელ კონსერვატორებს არ ვიღალატია გუნდური თამაშის პრინციპისთვის არასოდეს მიუხედავად იმისა რომ ამის გამო ხშირად დავზარალებულ ვართ კიდეც პოლიტიკური თვალსაზრისით მაგრამ არ ვაპირებთ დავჭეთ იქ სადაც ხებულობენ ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებს რომელიც პოლიტიკური თვალსაზრისითაც და მორალური თვალსაზრისითაც არის გაუმართლებელი გაუმართლებელს იმიტომ ვამბობ, ვცდილობ რომ რბილი სიტყვა შევარჩიოთ, თორე ენის წვერზე სხვა სიტყვაც მადგება, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. რა გადაწყვეტილებას მივიღებთ, პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, ეს არის დამოკიდებული კონსერვატიულ პარტიაზე, რომელსაც აქვს თავისი კომიტეტი, რომელიც ჩაატარებს თავის ყრილობას. Რომელზეც მისი დეპუტატები ადგილობრივი თვითმმართველობის რამდენიმე ათეული ადამიანი შევიკრიბებით და მივიღებთ ერთობლივ გადაწყვეტილებას. ამიტომ ჩემი დღევანდელი ბრიფინგის თემა გახლავთ ის, რომ მევტოვებ უმრავლესობას. დანარჩენ სხვა ყველა კითხვაზე მოგვიანებით გავცემთ. ზოია ძიძიგურის განცხადება თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ, როგორც მან აღნიშნა, ისტოვებს საპარლამენტო უმრავლესობას, მან ასევე განმარტა თავისი გადაწყვეტილების მიზეზი. მე შეგახსენებთ, რომ კონსტიტუციური პროექტის ჩავარდნის შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობა და საპარლამენტო თანამდებობები გუშინ უკვე დატოვეს უმრავლესობის სხვა წევრებმაც, მათ შორის თამარ ჩუგოშვილმაც. ახლა განვაგრძობთ გამოშვებას. შეხვედრა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში იმართება. ცნობილია, რომ ადგილზე ევროკავშირის ელჩი საქართველოში კარლ ჰარცელი და ბიძინა ივანიშვილი იმყოფებიან. ანა ბროლაძე უნდა ჩავთოთ ახლა ღია ეთერში. ანა უფრო მეტი ინფორმაცია რომ მოგვაწოდა. ამ ეტაპზე დაზუსტებული ინფორმაციით და დაზუსტებული მტკიცებითი ფორმით საუბარი არის შეუძლებელი, ვინაიდან თავად ქართული ოცნების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურშიც ვერ ადასტურებენ შეხვდება თუ არა ევროკავშირის ელჩი ბიზინა ივანიშვილს, ქართული ოცნების თავმჯდომარეს. Ჩვენი ინფორმაციით სავარაუდოდ პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძეც ქართული ოცნების ოფისში იმყოფება, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, რადგან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში ვერ გვიდასტურებენ, შესაბამისად საუბარი შეგვიძლია ამ ეტაპზე მხოლოდ ალბათობით. ნუ ყოველ შემთხვევაში ორი ფაქტი რაც ვიცით არის ის რომ ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე და ევროკავშირის ელჩი ნამდვილად იმყოფებიან შენობაში და ბუნებრივია გუშინ განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე საუბარი შეეხება ალბათ პროპორციულ საარჩევნო სისტემას რომლის კენჭისყრაც პარლამენტში გუშინ ჩავარდა ჩვენ გუშინვე მოვისმინეთ ევროკავშირის ელჩის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით კარლ ჰარცელი ამბობდა რომ ევროკავშირი ბუნებრივია ვერ მიუთითებს ქვეყანას და საზოგადოებას რომელი სისტემა არის უმჯობესი თუმცა იქიდან გამომდინარე რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობდა კონსენსუსი მიმდინარეობდა მთელი ზაფხულის განმავლობაში საკონსტიტუციო სახალხო განხილვები ახლა ამ ინიციატივაზე უარის თქმა ელჩის შეფასებით გაზრდის დაძაბულობას და პოლარიზაციას პარტიებს შორის და სიტუაციის დაძაბვას გამოიწვევს 2020 წლის არჩევნების წინ და ელჩი ამბობდა რომ მას იმედი ჰქონდა რომ სწორედ ამ ფაქტორებს გაითვალისწინებდა უმრავლესობა კენჭისყრამდე თუმცა ჩვენ ვნახეთ შედეგები თუ როგორ დასრულდა ამ საკონსტიტუციო საკითხის კენჭისყრა საკანონმდებლო ორგანოში ჩვენ ველოდებით უფრო მეტ დამატებით ინფორმაციას უშუალოდ ქართული ოცნების პრესამსახურისგან ვისთან შედგა კონკრეტულად შეხვედრა ვინაიდან თვითონ ევროკავშირის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში ჩვენ გვითხრეს რომ კარლ ჰარცელი გუშინდლიდან მოყოლებული მართავს სხვადასხვა შეხვედრებს გვითხრეს ისიც რომ მას დღეს შეხვედრა ექნებოდა მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარესთან და ოპოზიციის წარმომადგენლებთანაც ის ახლა ამ წუთებში იმყოფება ქართული ოცნების სათაო ოფისში, სადაც ასევე იმყოფება ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი და ბუნებრივია რომ არის მოლოდინი რომ ისინი ამ წუთებში დახურულ კარს მიხვდებიან და ვარაუდობთ რომ საუბრის თემა არის სწორედ პროპორციული არჩევნები. ვნახოთ რა განცხადებები და რა დაზუსტებული ინფორმაცია გვექნება უკვე უშუალოდ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ. ყოველ შემთხვევაში თავად ელჩის მანქანა გარეთ არის, ველოდებით მის გამოსვლას და ბუნებრივად ვკითხავთ მას ვის შეხვდა, რა საკითხები განიხილეს და როგორია მისი პოზიცია განხილულ თემებთან დაკავშირებით. მადლობა ანა ბროლაძე იმყოფება ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისთან, სადაც როგორც უკვე მან განაცხადა მიმდინარეობს შეხვედრა. კიდევ ვინდატოვებს საპარლამენტო უმრავლესობას, რა გეგმები აქვს მართველ გუნდს და რა საპირებს ოპოზიცია. კონსტიტუციური პროექტის ჩავარდნის შემდეგ არის თუ არა კვლავ შესაძლებელი საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება. ცნობილია რომ პროექტის დარეგისტრირებას გეგმავს დღეს ირმა ინაშვილი. გაერთიანებული ოპოზიცია კი მასშტაბურ გამოსვლებს აანონსებს. თეონა მანაგაძე იმყოფება პარლამენტში, მას ახლა ღია ეთერს დავუთმობთ. თეონა, თუ არის უშუალოდ კონკრეტული დროც ცნობილი, როდის დაარეგისტრირებს ირმა ინაშვილი კანონპროექტს. პატრიოტთა ალიანსი საკონსტიტუციო ცვლილებების დარეგისტრირებას დღის განმავლობაში აპირებს. პარტია გეგმავს რომ კონსტიტუციურ პროექტში განახორციელოს მცირე ცვლილება, რაც გამოიხატება იმაში, რომ ბუნებრივი ბარიერი 0.67-ის ნაცვლად იქნება 0.7%. პატრიოტთა ალიანსში მიაჩნიათ, რომ ხელისუფლებას აქვს რესურსი ახლა იმის, რომ ქვეყანა შექმნილი პოლიტიკური კრიზისიდან გამოიყვანოს. საკონსტიტუციო ცვლილებების ხელმეორედ განხილვას ითხოვს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ოთარ დანელიაც. ოთარ დანელია ჩვენთან საუბარში აცხადებს რომ პროცესი უნდა დაბრუნდეს პარლამენტში და განხილვის თაობაზე გადაწყვეტილება პარტიაში მიღებული უნდა იყოს არა ერთპიროვნული გადაწყვეტილების საფუძველზე არამედ გუნდმა უნდა იმსჯელოს და მიიღოს გადაწყვეტილება საწინააღმდეგო პოზიცია აქვს დიმიტრი ხუნდაძეს რომელმაც პროპორციულ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით კონსტიტუციური პროექტის წინააღმდეგ მისცა გუშინ პლენარულ ხდომაზე ხმა დიმიტრი ხუნდაძე აცხადებს რომ პარლამენტმა აღნიშნულ საკითხზე გადაწყვეტილება მიიღო გუშინ და მისი განცხადებით შესაბამისი შედეგი დადგა პროცედურები იძლევა მის საშუალებას და თავისთავად ხადია ნებისმიერი პროცესი თუ იძლევა საშუალებას რომ არა გადაინაცვლოს ქუჩაში და დარჩეს საპარლამენტო საკანონმდებლო სივრცეში თავისთავად ხადია რომ ჩვენ მაქსიმალურ ძალისხმევ არ უნდა დავიშოროთ რომ ეს ასე მოხდა. აქციები ზოგადად რა თქმა უნდა ყოველთვის არის ხოლმე დესტაბილიზაციის რისკი. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ პრევენციები და სწორედ ამას ემსახურება ჩემი განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ დავაბრუნოთ პროცესები საპარლამენტო სივრცეში. ამისი პროცედურული რესურსი მე ვფიქრობ რომ ნამდვილად არსებობს. საკონსტიტუციო ცვლილებებს ის იქნება მცირე თუ დიდი მასშტაბის, ის იქნება შინაარსობრივი თუ ტექნიკური ხასიათის, მას ჭირდება იმ პროცედურის გავლა, რაც დადგენილია და გაწერილია რეგლამენტით. ნაჩქარებად და მით უმეტეს დაჩქარებული წესით მისი განხილვა, როგორც იყო ინიციატორებისგან შემოთავაზებული, აბსოლუტურად წარმოუდგენელია მსგავსი რეგლამენტში ჩანაწერი არ არსებობს. Თუ კი დაიცავენ რეგლამენტს და ამ პროცედურით და იმ ვადებში რაც საჭიროა საკონსტიტუციო ცვლილებისათვის, ამ პროცედურს დაცვით შეუძლიათ დაიწყონ ქმედება. Თქვენ ნახეთ უკვე რა შანსი აქვს არსებულ ასე ვთქვათ სისტემას და რა შანსი აქვს ახალ შემოთავაზებას, რომელიც არის ერთი ჯგუფის და არა მთლიანად მთელი პარლამენტის და მithubetes მთელი საზოგადოების მოთხოვნა. Რა გეგმები აქვს საპარლამენტო უმრავლესობიდან გუშინ წასულ დეპუტატებს ეს ამ დრომდე გაურკვეველი რჩება თამარ ჩუგოშვილი და სოფო კაცარავა ამ დრომდე არაკონკრეტებენ ისინი საპარლამენტო საქმიანობას წარმართავენ დამოუკიდებელი დეპუტატის რანგში თუ შექმნიან ფრაქციას თამარ ჩუგოშვილი და სოფო კაცარავა ამბობენ მხოლოდ იმას რომ ისინი ამ დრომდე რჩებიან პარტია ქართული ოცნების წევრებად თუმცა დატოვებენ თუ არა პარტიას ამ კითხვას ჯერჯერობით არ პასუხობენ ორივე დეპუტატი ამბობს მხოლოდ იმას რომ ისინი არ აპირებენ საკუთარ გადაწყვეტილების შეცვლას და დატოვებენ როგორც საპარლამენტო უმრავლესობას, ასევე საპარლამენტო თანამდებობებს. Ჩვენ ტოვებთ საპარლამენტო თანამდებობებს და უმრავლესობას. მე ქართულ ოცნებაში საკმაოდ მაღალი თანამდებობები მიჭირავს ასევე. მე ვარ საერთაშორისო მდივანი და ვარ პოლიტიკური საბჭოს წევრი და ორივე მართველი პოლიტიკური ძალისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი პოზიცია არის. დავტოვებ ამ თანამდებობებსაც. დანარჩენი უკვე თქვა როგორი იქნება ჩემი ურთიერთობა ჩემს ასე ვთქვათ ჯერ კიდევ გუნდთან ამაზე მოგვიანებით ჩამოვყალიბდები. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ამასთან დაკავშირებით მე და ჩემს კოლეგებს გვჭირდება დამატებით გარკვეული დრო იმისთვის რომ უფრო დეტალურად გესაუბროთ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ვიკრიბებით ის ადამიანები ვინც დავტოვეთ უმრავლესობა, სავარაუდოდ დღეს კიდევ ერთხელ შევხვდებით კონკრეტიკისგან, ამიტომ ვიკავებ თავს, რადგან არის რაღაც კითხვები, რაზეც მე ხამ წუთას პასუხს ვერ გაგცემთ. Მაგრამ დაბრუნებასთან დაკავშირებით ამის პერსპექტივას მე ვერ ვხედავ. რაც შეეხება სამომავლო ხედვებს, ამასაც რაღაც ეტაპზე გაგაცნობთ მაშინ, როდესაც ჩვენ კიდევ კარგად დავსხდებით და განვიხილავთ. იმის გათვალისწინებით რომ საქართველოს პარლამენტში პროპორციულ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილებები გუშინ 101 მომხრე ხმით 3-ის წინააღმდეგ ჩავარდა საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აცხადებენ რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში ჩატარდება შერეული სისტემით რაც კონსტიტუციის შესაბამისად ნიშნავს იმას რომ 73 დეპუტატი არჩევებული იქნება მაჟორიტარული სისტემით 77 პროპორციული სისტემით და არჩევნები ჩატარდება 3%-იან ბარიერის პირობებში. Მადლობა თეონა მანაგაძე პარლამენტიდან საუბრობდა ღია ეთერში. რაც შეეხება პროტესტის ეპიცენტრს, პარლამენტთან დილიდან ვარდები მიიტანეს ადგილზე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და მოძრაობა სირცხვილეას წევრები იმყოფებიან. შეკრებილები საყოველთაო მობილიზებას აცხადებენ. ვაკო 40-ზე იმყოფება პარლამენტთან და უფრო დეტალურად მოგვიყვება თუ რა ვითარება ამ დროისთვის. ვაკო პირდაპირ ეთერში ხარ. ლიზა აქციის მონაწილეების გარკვეული ნაწილი გუშინ მთელი ღამის განმავლობაში დარჩა რუსთაველის გამზირზე. მათ ღამე იმ კარვებში გაათენეს, რომლებიც არის გაშლილი ავტომობილის სავალ ნაწილზე. შესაბამისად, აქ მოძრაობა არის ისევ შეზღუდული და ავტომობილებს გადაადგილება მხოლოდ პარლამენტის გვერდით და უკანა ქუჩებიდან შეუძლიათ. რაც შეეხება პოლიტიკურ განცხადებებს, ოპოზიციური პარტიის ლიდერები ამბობენ, რომ ხელისუფლება რეალობას არის მოწყვეტილი და საჭიროა, რომ დროზე მოეკონ გონს და გადადგანს სწორი ნაბიჯები ცვლილებებისკენ წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი აპირებენ პერმანენტული აქციების ჩატარებას მანამ სანამ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. დილით აქ მოსულ ჟურნალისტებს ჩვენ კარვებზე დაგხვდა ვარდები დაყენებული და დავინტერესდით თუ რას ნიშნავს ეს და უკავშირდება თუ არა 2003 წლის რევოლუციას, თუმცა ვერც ოპოზიციური პარტიის ლიდერმა და ვერც აქციის მონაწილეებმა ვერ გვითხრა თუ ვინ მოიტანა ეს ვარდები და არ იციან თუ ვინ მოიტანა ეს ვარდები და რისი სიმბოლოა ის დღეს. ვარდები ვინ მოიტანა არ ვიცით ზოგადად, მაგრამ მართლა არ ვიცი, მაგრამ ხა რევოლუციურ სცენაზე რას ნიშნავს? ხა პირველ რიგში უკაცრავად და რევოლუციური აფიორა ჩაიდინა ბიძინა ივანიშვილმა მაშინ, როდესაც პრაქტიკულად საქართველოს თითოეული მოქალაქე, მოდით უხეშად რო თქვა, გადააგდო, ხო? ამიტომ მათ შორის მე არ მერიდება თქვა, რომ რაღაც რადიკალური პროტესტი ყველა ადამიანის სამოქალაქო უფლება. Ყველა წარგად უნდა გვესმოდეს, რომ ივანიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ პრაქტიკულად თავისუფალი არჩევანი წაართვას მოქალაქეებს და ისეთი მთავრობა და ისეთი პარლამენტი ყავს, რომელსაც თვითონ დანიშნავს, არა როგორცაც ხალხი აირჩევს და იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება ჩვენმა შევაცვლებინოთ, შეიძლება მეტი ადამიანი უნდა იყოს გარეთ, რომელიც ამას აპროტესტებს და რაც შეიძლება კოორდინირებული უნდა იყოს ჩვენი ქცევები. Ქართულმა ოცნებამ ყველაზე დიდი გადაგდება, რაც კი საქართველოს უახლოეს ისტორიაში მომხდარა პოლიტიკური გადაგდება, ის გაუკეთა საკუთარ ქვეყანას და ქართულმა საზოგადოებამ მის რაც მოიპოვა ახალგაზრდების სისხლით აქ 21 ივნისს წაართვა ტრიუკი. Თუ საზოგადოებას მიიყვანენ იმ მდგომარეობამდე, რომ სხვა გზა არ დარჩება, მე არ გამოვრიცხავ უკვე ხალხი, თავად ხალხის მოთხოვნილება იყოს, რომ ესენი დაუშვათ ამბოხი იქნება, ის ზუსტად რომ ვერ შევლენ თავიანთ სამუშაო ადგილას, ვერ მივლენ თავიანთ სახლებში. Ოპოზიციური პარტიის ლიდერები დღეს კიდევ ერთხელ გამართავენ კონსულტაციას და კიდევ ერთხელ ისაუბრებენ საღამოსკენ უკვე თავიანთ გეგმებზე. მათი მოთხოვნები კი არის უცვლელი, ეს არის ვადამდელი პროპორციული არჩევნები, ასევე ცესკოს ხელახალი დაკომპლექტება და გარდამავალი მთავრობის ფორმირება. მადლობა ვაკო, ვაკო 40-ზე პარლამენტთან იმყოფება და იქ არსებული ვითარების შესახებ დეტალური ინფორმაცია გაგვაცნო. ხმაურია ბათუმში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა დილიდან აჭარის მთავრობის შენობის პიკეტირება მოახდინეს. მათი განცხადებით შენობაში შესვლის ნებას ისინი არავის მისცემენ. აქციის მონაწილეები აჭარის მთავრობის გადადგომასაც ითხოვენ. მერაბ წულუკიძეს უნდა დავუთმოთ ახლა ღია ეთერი, რომელიც ბათუმიდან გაგვაცნობს ახალ ცნობებს. მერაბ, რა ვითარება ამ დროისთვის? ჩვენ კადრში ვხედავთ, რომ მობილიზებული არიან პოლიციელები. რა ხდება? Რომ მოგვაწოდო დეტალური ცნობები. Am drojistvis acharis mtavrovis administratsiul shenovastan shedarevit simshvidea tavisupalia shesasvleli kari, rogorts khdavt mas politsiyis kordoni itsavs da tanavshnomlebs samsakhurshi shesvla sheudzliat. Dilis 9 saatse movidnen ak nationaluri modzraobis tarmomagnelebni mat gadakets shenobis shesasvleli da ganetskhades rom da mokhtes qvela sakhemtifo utzqebis piketireba analogiurad da am formit gaprotestes parlamentis gushindeli gadaqvetileba. Aktsiis datsqebidan ramdenime tsutshi mokhda ak samartveldamtsvelebis mobilizeba adgilze movida. Acharis Police Department is Hemzwanelli, Konstantine Ananiashvili, Aksis Monetsilebs, Auxna, Rom, Administratsiuli, Sakhemtifo Utzqebebis Piketireba aris dasjadikhmedeba da territorიის გათავისუფლებისკენ მოუწოდა, რაზეც აქციის მონაწილეების მხრიდან უარი მიიღო და ამის შემდეგ განხორციელდა 4 პირის დაკავება. დაკავება მოხდა ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლით, რაც პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილა. Ჩილებლობას გულისხმობს დაკავებულები პოლიციის განყოფილებაში არიან. სამი დაკავეს მეოთხეც. ვეღარ გედიგეს ზუსტად. გაისალო არ. რატო გააკეთე? ეს უბიში. რატო ეს არის შილო? არ დაგელაშენ ეს ყველაფერი. დარიცხავთ, დუშიასულეთ. ივანიშვილის დავალებას. ძალიან ხო. არგეჭიკაები შენმეჭიკაები გაიცნო. არა, ბათუმში გამოვიდა უკვე. ვერანაირად შერგანში გამოვიდა ელგუჯა. ვერანაირად გამალაპარაკე პატრულისთან. ეს არის კონკრეტულად თქვენი ფორმა, რაც ირღვევა, რითაც ირღვევა, შეკრება და манифестаციის კანონის მეცხრეთა. ამის დამთავრება შეიძლებოდა ერთი პატარა რაღაცით. გამოსულიყო ორგანიზმი ჟვაზე. გამოიყანა. მომენტი დავაწი, იცან და გამორჩილება გააკავა. რატო ეკიდა? როგორც ხედავთ, როგორც წელს ქვეყანაში არაფორმალური მართლობა გამეფებული, ისევე იქცევიან ხელისუფლება დღეს ძალადობით პოლიციით 21 ივნისის შემდეგ კვლავ პოლიციით ესაუბრება. თვითონ იმალებიან შეუძულები. როგორც გითხარით, ამ დროისთვის აჭარის მთავრობის შენობასთან შედარებით სიმშვიდეა. აქციის მონაწილეებმა გადაინაცვლეს სასამართლოსთან, სადაც მალე უნდა დაიწყოს დაკავებულების პროცესი. Madloba Merab, Meram Tsolukidze Batumida Ria Etershi Saubrobda. Sakonstitutsio tsurebebis Chavarnes, Samtsokharo Paktsotsodeben Evrosabchos Saparlamento Assembleyashi Sakartvelos Monitoringis Grupis თანამომხსენებლები მიმართავენ პოლიტიკურ ძალებს იპოვოგზა, რომლითაც საკონსტიტუციო ცვლილებების დამტკიცება მომავალ არჩევნებამდე იქნება შესაძლებელი. საკითხს ეხმაურებიან შეერთებულ შტატებშიც. კონგრესში საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარე ადამ კიზინგერი მოუწოდებს საქართველოს ოფიციალურ პირებს დაუყოვნებლივ განაახლონ მოლაპარაკებები და დაამტკიცონ რეფორმათა აღნიშნული პაკეტი. მისივე განცხადებით ეს შედეგი ვლადიმერ პუტინისთვის საჩუქარი იქნება, რაც გაანადგურებს იმ პროგრესს, რომელსაც საქართველომ სრული დამოუკიდებლობისთვის მიაღწია. დაგეგმები აქვს ოპოზიციას სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები დილიდან ბრიფინგებს მართავენ. პატრიოტთა ალიანსი კანონპროექტის ოდნავ სახეცვლილი ფორმით ინიცირებას გეგმავს და თვლის, რომ ამ ფორმით პროპორციული საარჩევნო არჩევნების მიღწევა იქნება შესაძლებელი. განცხადებას აკეთებს ასევე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები და მათ მიაჩნიათ, რომ მთავარი ოპოზიციის ერთიანობის შენარჩუნებაა და ამ შემთხვევაში ხელისუფლება ნებისმიერი სისტემით ჩატარებული არჩევნებში უნდა დაამარცხონ მოძრაობა. შენების ლიდერი კი თვლის, რომ მთავარი მოთხოვნა პროპორციული არჩევნები უნდა იყოს და გამოსავალი ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელს მიიჩნევს. ჩემთვის მოთხოვნაა პროპორციული არჩევნები. ვადამდელი პროპორციული, ეს მას შემდეგ დგება ჩემთვის განსახილველად, თუ პროპორციული მოპოვებულია, მაგალითად გერმანული. თუ ეს არ არის მოპოვებული, მანამდე ვადამდელ არჩევნებზე ჩვენი მხრიდან საუბარი გინ პროპორციულზე და გინ რამე სხვაზე. მე მგონი თლად სწორი არ არის. იმიტომ რომ ამას ხელისუფლება შესაძლოა ძალიან მარტივად შემოგვიბრუნებს. გერმანული მოდელი ეს არის სწორედ პროპორციულად განაწილება მანდატების ოღონდ მაჟორიტარული სისტემის ინკორპორირებით. ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობა შეუძლებელია. შეუძლებელია იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ არავის არ აქვს სიტყვის ქვის უფლება. ყველა იტყუება. ამოცანა გვიწევს ახალი ერთმანეთთან თანამშრომლობა, ვისწავლოთ ოპოზიციურმა ძალებმა იმისთვის, რომ არჩევნებამდე დავადგინოთ რა ხდება არჩევნების შემდეგ. გინდა მაჟორიტარული არჩევნები ჩაატაროს ბიძინა ივანიშვილმა, გინდა ვადამდელი ჩაატაროს, გინდა პროპორციული ჩაატაროს. ყველანაირ არჩევნებს ბიძინა ივანიშვილი აგებს, თუ ოპოზიციას ექნება სწორი სტრატეგია. კანონი გვაძლევს იმის უფლებას, რომ ახალი ინიცირება მომახდინოთ ამ კანონპროექტის. და დღეს ჩვენ შეგვაქვს, ზუსტად დღეს შეგვაქვს, იმიტომ რომ ვადებში უნდა ჩავეტიოთ და თუ რასაკვირველია ქართული ოცნება არ გადაუხვევს, კიდევ ერთხელ არ გადაუხვევს თავის დანაპირს, რაშიც მე პრინციპში ეჭვმეპარება, მაგრამ ნუ მაინც მივცეთ კიდევ ერთი შანსი, ერთი რიგ გარეშე შეიძლება დასჭირდეს. დღის სხვა ამბების შესახებ ოკუპირებული ცხინვალის დროებითი დაკავების იზოლატორში რჩება საქართველოს მოქალაქე თბილისში მცხოვრები ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი. გავრცელებული ინფორმაციით ის სავარაუდოდ ოკუპირებული ორჭოსანის სიახლოვეს რამდენიმე დღის წინ დააკავეს. ექიმის წინააღმდეგ დე-ფაქტო რეჟიმმა სისხლის სამართლის საქმე აღძრა. საქართველოს მოქალაქის დაკავების ფაქტი ადასტურებენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურშიც. იმ მომენტიდან, როდესაც ჩვენთვის გახდა ცნობილი საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქის უკანონოდ გატაცების ფაქტის შესახებ, ჩვენ გავააქტიურეთ ყველა ჩვენს ხელთ არსებული შესაძლო არხი და საშუალება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან, საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და ყველა შესაბამის სტრუქტურასთან ერთად იმ დღიდან მოყოლებული ყოველწუთიერ რეჟიმში ვმუშაობთ, რათა დროულად იქნას საქართველოს მოქალაქე დახსნილი. ეს არის იმ შემაშფოთებელი ამბის გაგრძელება, რომლის შესახებაც გაკეთდა არაერთი განცხადება. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლის, ასევე ევროკავშირის პრესპიკერმა გააკეთა განცხადება სულ ახლახანს. რაც შეეხება ახლა მიმდინარე გარემოებას, უკვე გააქტიურებულია ცხელი ხაზი და მუშაობა მიმდინარეობს. თანასწორობის კვირეული ღონისძიება საქართველოში პირველად გაიხსნა ევროპის საბჭოს ოფისმა თბილისში და პარტნიორმა უწყებებმა კვირეული კამპანიის მე ვირჩევ თანასწორობის ფარგლებში დაიწყეს. ღონისძიება ახალგაზრდათა ასოციაციის თავმჯდომარემ, სახალხო დამცველის მოადგილემ და შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილემ გახსნეს. მიზანია მრავალფეროვნებისა და თანასწორობის მნიშვნელობაზე ცნობიერების ამაღლება, ასევე დისკრიმინაციის მსხვერპლთა ხელმისაწვდომის სამართლებრივი მექანიზმის შესახებ ინფორმირება. სულია ვისაუბროთ არსებით თანასწორობაზე თუ კი ქვეყანაში არ იქნება მრავალფეროვნება, არ იქნება თავისუფლება, ადამიანებს არ მიეცემა თავისუფალი განვითარების საშუალება. ბოლო წლებში სახელმწიფომ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა იმისათვის, რომ არსებით თანასწორობა იყოს მიღწეული. მნიშვნელოვანი და მისამებელი ფაქტი იყო თავისთავად შინაგან საქმეთა სამინისტროს და მისამართლების დეპარტამენტის შექმნა. ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს მანდატი ვიმშელოთ თანასწორობასთან დაკავშირებით, განვიხილოთ მოქალაქეთა საჩივრები არაერთ საქმეში დავადგინეთ. თანასწორობის დარღვევა, დისკრიმინაცია, წელს ჩვენი მანდატი გაძლიერდა და კერძო პირებთან დაკავშირებითაც მეტი შესაძლებლობა გვაქვს, გვინდა რომ წლების განმავლობაში, წლების შემდეგ აკლები და ნაკლები უთანასწორო შემთხვევა ხდებოდეს. საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ ეროვნულ ანგარიშთა სისტემის ახალი მეთოდოლოგიის დამკვიდრების შედეგად მოხდა. საქსტატმა მთლიანი შიდა პროდუქტი ახალი სტანდარტების შესაბამისად გადათვალა, რაც საერთაშორისო ექსპერტებისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაცია იყო. გადათვლის შედეგად 2018 წელს მთლიანმა შიდა პროდუქტმა 41 მილიარდის ნაცვლად 44 მილიარდს გადააჭარბა. ახალი სტანდარტის მიხედვით ხორციელდება ფინანსური მომსახურების არაპირდაპირი შეფასების გაანგარიშება ახლებურად. გარდა ამისა, გარკვეული ცვლილებებია შესული საკუთარი საცხოვრისის პირობითი რენტის გაანგარიშების მიმართულებით და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიშანი გახლავთ ის, რომ კვლევებსა და დამუშავებაზე გაწეული ხარჯების კაპიტალიზაცია ხდება. რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ? ახლა გამოშვებაში უცხოეთის სიახლეების დროა. კალიფორნიაში სკოლაში სროლას 2 ადამიანი ემსხვერპლა. ისინი სკოლის მოსწავლეები არიან, გარდაცვლილები არიან 16 წლის გოგონა და 14 წლის ბიჭი. კრიტიკულ მდგომარეობაშია კიდევ 2 მოზარდი. დაშავებულია თავდამსხმელიც, რომელიც ადგილზე მობილიზებულმა სამართალდამცველებმა თავდაპირველად მსხვერპლად მიიჩნიეს. ისიც ამავე სკოლის მოსწავლეა. აზიური წარმოშობის პირი, რომელსაც გავრცელებული ინფორმაციით 16 წელი სწორედ ამ დღეს შეუსრულდა. პოლიციის განცხადებით სათვალთვალო კამერები ამოღებულ კადრებში ჩანს, თუ როგორ უხსნის ცეცხლს ეჭვმიტანილი 5 მოსწავლეს და შემდეგ თვითმკვლელობას ცდილობს. თავდასხმის მოტივი ამ ეტაპზე უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება. ისრაელის შეიარაღებულმა ძალებმა ღაზას სექტორში საპასუხო ავიადარტყმები განაახლეს. მას შემდეგ, რაც აღნიშნული ტერიტორიიდან რამდენიმე სარაკეტო იერიში განხორციელდა. ბოლო დღეებში ადგილზე ვითარების გამწვავება ისრაელის მიერ პალესტინური დაჯგუფება ისლამური ჯიჰადის მეთაურის ლიკვიდაციას მოჰყვა. ორმხრივი სარაკეტო დარტყმების შედეგად ღაზას სექტორში 34 პალესტინელი დაიღუპა, 100 მეტი კი დაშავდა. ღაზას მაცხოვრებლებმა გასულ ღამეს საპროტესტო აქცია გამართეს. რუსეთის პრეზიდენტი იმედოვნებს, რომ 9 მაისს გამარჯვების დღის აღსანიშნავ აღლუმზე დასასწრებად მოსკოვში ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ჩავა. ამის შესახებ ბრაზილიაში ბრიქსის სამიტზე მყოფმა ვლადიმერ პუტინმა მედიის წარმომადგენლებთან განაცხადა. მისი თქმით, მეორე მსოფლიო ომის დასრულების აღსანიშნავ ღონისძიებაზე ვიზიტი იმ ქვეყნის ლიდერის, რომელმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ნაციზმთან ბრძოლაში, სწორი ნაბიჯი იქნებოდა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში. საფრანგეთის სამხრეთ-აღმოსავლეთ რეგიონებში თოვლის სახით მოსული უხვინალექის გამო 200,000-ზე მეტი აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. თითოეულობას მსხვერპლი მოხდა იზერის დეპარტამენტში. თოვლი დაფარული ხის წაქცევის შედეგად 1 ადამიანი გარდაიცვალა. გავრცელებული ცნობით, ხე მოძრავ ავტომობილს დაეცა. ამ დროისთვის 7 დეპარტამენტში განგაშის ნარინჯისფერი დონეა გამოცხადებული. 140,000 clients sans électricité. Comment vous l'expliquez cette raison? მომბე 12 საათზე ამით დასრულებული აქ. მადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით ზუსტად 3 საათზე დაგიბრუნდებით, ასე რომ დროებით გემშვიდობებით და დარჩით პირველზე.